ჩვენი ლამაზი მყინვარი გენაცვალე შენ რა მყინვარო რა აქეთ განახეთ აქეთ სულ 4 ბიჭი ამოვიდით აქეთ გუდამაყარი და ჩაუხედის იქით ხევსურეთი იქით ირაკეთ ეგ არის ბედნიერებისგან არ ვიცი ფლუკუნებთ იმენა ისევად აი კაცი დახის მაგარია მამაკარია ეს არის მწვანე ზებრა სხვა კი არაფერი არ არის არის ჭერს ტელეფონს ყველა რეკავ და არის ნერვიულა არის ჭერს დოფრე ეს არის დეკეული წი რასაც დეკეული არის იქ წი დეკა რომელი საათი ხო